ჩვენ კლუბიდან პირეთერში ვართ და საუბრობთ გადამწყვეტ და მთავარ არჩევნებზე და ჩვენი სტუმარია ცესკოს თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი ის ჩვენთან ერთად იმყოფება კიდევ ერთხელ და მივადგეთ ყველაზე მკივნეულ თემას რომელიც უკავშირდება ემიგრანტებს მათ საკონსტიტუციო უფლებას ჩაერთონ არჩევნებში და გამოხატონ თავიანთი მოქალაქეობრივი პოზიცია საკუთარი ნება სწორედ ამიტომ ჩვენ მოამზადეთ რამდენიმე შეკითხვა ემიგრანტების მხრიდან სტრასბურგი გერმანია და ესპანეთი ამ ქვეყნებიდან რამდენიმე ადამიანს ჩავწეროთ მოუსმინოთ და ამის შემდეგ ბატონ გიორგი გააკეთებს კიდევ ერთხელ განმარტებას თუ შეიძლება ეგ ჩვენი მიზანი არის უფრო რომ ყველა ქალაქში სადაც 50 ადამიანი არის შეკრებილი საკონსულო აღრიცხვაზე რომ ყველა ქალაქში გავახსნევინოთ საარჩევნო უბნები მაგალითად ჰამბურგში აუცილებლად უნდა გახსნილიყო კელში არის ასევე ძალიან ბევრი ქართველი დისელდორფში არის ძალიან ბევრი ქართველი აღმოსავლეთ გერმანიაში კიდე საერთოდ არ გახსნეს ანუ მთელი აღმოსავლეთ გერმანია ბერლინში უნდა წავიდეს ისიც უზარმაზარია ხო დრეზდენი ლაიფციგი იქაც ძალიან ბევრი არიან. ჩვენ აქ კალსრუეშიც მოვითხოვეთ, იქაც ბევრი არიან. 42000 ვართ ქართველები 2023 წლის 31 დეკემბრის მონაცემებით. და იმის მერე კიდევ ბევრად უფრო მეტი შემოვიდა. თქვენს რომ 65000 არის მარტო საკონსულო აღრიცხვაზე, ხო? ეს არის აბსოლუტური სიცრუე, იმიტომ რომ ნუ სასაცილო რასაც ესენი ამბობენ 128000 ვართ ყველაზე ცოტა. კიდევ უფრო მეტი ჩვენი დათვლები კიდევ უფრო მეტინი უნდა ვიყოთ. ისინი აპირებენ უკვე რომ სიებიდან ამოყარონ ხალხი, აბა რას უდავენამდე ხალხს მით არის დარეგისტრირებული, ხო? ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ ყველას აბსოლუტურად რომ ყოველ დღე გადაამოწმო თავისი თავი საკონსულო აღრიცხვაზე დგანა თუ არა, რომ ისე არო არ მოხდეს რომ ამოაგდონ ამ სიებიდან და აი თუ კი ვინმე ნახა რომ ამოაგდეს სიი და მაშინვე ჩვენ დაგვიკავშირდნენ თაობების პორტალზე სტრასბურგში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო და არის საარჩევნო უბნის გახსნა, იმიტომ რომ აქ ადამიანები ჩამოდიან სამკურნალოდ. იქიდან გამომდინარე, საქართველოს სახელმწიფომ უარყო მათი ჯანდაცვის უზრუნველყოფა და მათ თავშესაფარის თხოვეს საფრანგეთს და აქ მკურნალობენ. ამ ადამიანებს არ შემოსავალი არ აქვთ და გადაადგილების ისუნარიც არ აქვთ, რომ ათასობით კილომეტრი გაიარონ და ჩავიდნენ პარიზში. მით უმეტეს ეტლიანი ადამიანებისთვის და მით უმეტეს ჟანგბადის ბალონები რო ხელში აქვს დაკავებული იმ ადამიანებისთვის. რაც შევძელით, ეს არის მარტო სტრასბურგი და 140 ადამიანზე მეტია საარჩევნო აღრიცხვაზე დაყენებული, რომელიც პირადად ჩვენ სამა ადამიანმა დავაყენეთ ჩვენ თვითონ. და სტრასბურგი არის ალზასის ტერიტორია. ალზასის ტერიტორიაზე უფრო მეტი ამომრჩეველი დგას საკონსულო აღრიცხვაზეც და უფრო მეტი ამორჩეველი შეძლებდა მოსვლას. ჩემი აზრით, სტრასბურგის გარდა საფრანგეთში უნდა გახსნილიყო ბორდოში, ნიცაში, ლიონში. კარგი იქნებოდა თუ სხვაგანაც, მაგრამ საჭიროა იქაც არ გაიხსნა და ემიგრაცია ბევრად უფრო მძლავრი და ძლიერია ახლა ვიდრე ეს იყო 20-ში. პლატფორმამ თაობები ქვეყნისთვის მობილიზება მოახდინა ამ ყველაფრის და აი სულ სხვა პედესტალზე ვართ. მე თვითონ ერთი 100 კაცზე მეტი მყავს დარეგისტრირებული თაობების პორტალიდან, მაგრამ აქ არიან სხვა ჩემი თანამოქალაქეები, არნედოში მაცხოვრებელი ქართველები, რომლებმაც პირდაპირ ჯეოკონსულიდან გაუკეთეს საკონსულო აღრიცხვანობა თავის ახლობლებს. ჩვენ სარჩელი შევიტანეთ თაობებმა, სწორედ ერთ-ერთი არნედოს ქალაქი არის, რომ მოვითხოვოთ წარმატებით საარჩევნო უბანი ლარიოხაში. ძალიან ბევრი ქართველია, ვიტორიაში შეიძლება გაიხსნას. ძალიან ბევრი ვართ რა აქეთ ამ მხარეს. ასე ვთქვათ, ჩვენ ვიბრძოლებთ. ყველა ბერკეთს გამოვიყენებთ აბსოლუტურად, იმიტომ რომ გვაქვს მტკიცებულებები, რომ ვართ ძალიან ბევრი ქართველი და გვეკუთვნის კანონიერად საარჩევნო უბანი. საადამკვირვებლო მისიებს გადავაწოდებთ ამ მონაცემებს და დანარჩენი თვითონ რას თუ არ გააკეთებენ, ეს მათთვის იქნება ცუდი, იმიტომ რომ შეიძლება დადგეს არჩევნების არალეგიტიმურობის საკითხი. მოკლედ მოისმინეთ ჩვენ თანამემამულეების გულის ტკივილი და
ეს ადამიანები ხედავს ძალიან ინფორმირებული და გარკვეული ხალხია და ისინი ხუებს ეხმარებოდნენ რომ პროცედურები დარღვეული არ ყოფილიყო რომ ვინმეს მე არ ეთქვა რომ იცით რა თქვენ რაღაც საბუთები ვერ წარმოადგენთ იურისტები არიან რომლებიც ჩაბმულები იყვნენ თავიდან ბოლომდე ამ პროცესში ხოლო ერთი ქალაქიდან 100 მეტი ადამიანი არის რეგისტრირებული მაგრამ სტრასბურგიდან მაგალითად ასევე ესპანეთში გერმანიაში და სტრასბურგი განსაკუთრებით სენსიტიურია იმიტომ რომ აქ არიან ონკოპაციენტები ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ადამიანები ეტლით მოსარგებლეები რომლებიც ვერ წავლენ პარიზში ხმისმისაც შეიძლება გიპასუხოთ კი ალბათ და მე ვთქვა უბრალოდ ჩვენს რეჟისორს რომ აჩვენოთ კადრები რომ სტრასბურგში არის შენობა სადაც შეიძლება და ჩატარებულიყო ეს პროცესი კი საქართველოს საკონსულო შენობა სადაც დაგეგმილიყო 27-ში და 28-ში ეს კითხვა ჩვენს ინსტიტუციასთან არ უნდა მოემართებოდეს იქიდან გამომდინარე რომ ეს არის სტრასბურგში საქართველოს საკონსულო სადაც ტარდება ყოველთვის სახელმწიფოს მიერ ღონისძიებები, შეხვედრები და ასე შემდეგ და აქ ძალიან მარტივად შეიძლება და საარჩევნო უბნის გახსნა საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობა და როდის აგიკრძალათ კანონმა რომ მხოლოდ საკონსულოში კი არა მაგალითად მუდმივ წარმომადგენლობაში არ გახსნათ საარჩევნო უბანი მოკეთ ყველა ეხა ყველა ეს საუბარი აი აქ სტუდიაში საუბრობ მატევისემა ჩემი იმპირებს რომლებმაც თავიანთი მოსაზრებები დააფიქსირეს ამ საკითხთან დაკავშირებით მიდის იმისკენ რომ ის ნორმა რომელიც დასაწყისშივე აღნიშნდა ყოველად ის არ აღმენიშნავს იმიტომ რომ ის არის ამომავალი წერტილი ამ შემთხვევაში ჩვენთვის საგარეო საქმეთა სამინისტროს რომლის თანახმადაც და იმიტომაც გეუბნებით რომ ეს კითხვა ჩვენს ინსტიტუციას ნამდვილად არ უნდა ჩვენი ინსტიტუციის მისამართით არ უნდა ისმებოდეს რა თქმა უნდა მე აქ გარკვეული ინფორმაცია მაქვს თუ რა სტატუსის მატარებელი არის ის შენობა რომელიც ახლა აღნიშნეთ და თავადვე იკითხებოდა აქ მოცემულ ფრაგმენტში რომ მოდი კანონი მიმინიშნა მიმითითაც კანონი სადაც რომელიმე კანონი გიკრძალავს საკონსულოს გარდა სხვაგან თუნდაც არა ქართულ ტერიტორიაზე და შენობაში თუნდაც დაქირავებულ ოთახში ჩაატაროთ საარჩევნო პროცედურით კანონი ამბობს ერთ რომელსაც სესკო ვერ გადაუხვევს ვერანაირად და რატომ კანონი ამბობს რომ საარჩევნო უბანი საზღვარგარეთ იქმნება საგარეო საქმე. ეს არის მინიმალური სტანდარტი, ბატონო გიორგი. მინიმალური სტანდარტი. კანონი ამბობს ამას. სტრასბურგიც ევროპის სასამართლოც ადგენს მინიმალურ სტანდარტს და თქვენ ვინ გიკრძალავთ? მითხარით ეს ვინ გიკრძალავთ? რომ გახსნათ ერთზე მაპასუხებინეთ ეს ეს არ არის მე მგონი ჯანსაღი ფორმა. ჯანსაღი ფორმა მე მგონი რესპონდენტთან. ვინ გიკრძალავთ, ბატონო გიორგი, რომ გახსნათ ნებისმიერ ადგილას არჩევნა. აი ნუაკეთებთ რაღაც ეს ემოციურ ნაწილებზე პედალირებას. მოდი თავარი ამ ამავალი ემოციურია ყველასთვის არჩევნებში მონაწილეობა. შეიძლება ერთად ადამიანები ვიყავით. ჩვენ ირიბად მეუნებით მე რომ კანონი დაარღვიეო, ანუ საგარეო საქმეთა სამინისტროს რაშვაშიაო მეუნებით მას შეუძლეს კანონი პირდაპირ ამას გეუნება და მაშინ როდესაც ცოტა რომ რაღაც ისტორიულ პერიპეტიებშიც გადავიდეთ, როგორც მინიმუმ 2008 წლიდან საარჩევნო უბნის შექმნის პრინციპი საზღვარგარეთ არის იდენტური. ამ ნორმასთან მიმართებაში აი თეა ეგრე არ გამო 2008 წელიათა ვისაუბროთ აწმყოფოს და მე ვსაუბრებით იმაზე რომ ამორჩეულს მივაწოდოთ ობიექტური ინფორმაციაო და არ მაძლევთ საუბრის შესაძლებლობას თემიდან თემაზე გადაყავართ და ეგრე არ გამო ძალიან მოკლეს ვაკეთებ იმიტომ რომ ეს შესაძლოა დაეხმაროს ჩვენს უცხოეთში მყოფ თანამემამულებს რომ უფრო მეტი წარმოდგენა შეიქმნან ამ საკითხთან მიმართებაში 2008 წლიდან როგორც მინიმუმ და კიდე უფრო ადრე უბნის შექმნის პრინციპი მდგომარეობდა მდგომარეობს იმაში რომ როგორც არის ხო რაც უკვე ბევრჯერ გავმარტე ამ ნაწილში არანაირი ცვლილება დღევანდელ დღემდე არ შესულა და 2022 წლის ბოლოს დეკემბერში, როდესაც სხვა ცვლილებებთან ერთად, რომელმაც ასე ტექნოლოგიური ინტერვენცია ჩაუყარა საფუძველი, იქვე იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც უკავშირდებოდა ვადაში შეცვლას, გაიზარდა ორი დღით ვადა ისეთი შემთხვევებისთვის, როდესაც უცხოეთში მყოფ თანამემამულებს, რომელსაც არ აქვს საკონსულო აღრიცხვა, მათ მიეცათ ორი დღით მეტი იმისთვის, რომ ასეთ არჩევნებში მონაწილეობის სურვილის შემთხვევაში საარჩევნო რეგისტრაციის მოთხოვნის მიზნით
მიზნით მიემართა შესაბამის დიპლომატიურ წარმომადგენლებს. და აი ასეთი ცვლილებები იყო ხოლმე სხვადასხვა წლებში, ზრდა, კლება, სხვადასხვა ტიპის მოდიფიკაციები, მაგრამ უბნის შექმნის პრინციპთან მიმართებაში არაფერი არ შეცვლო. ცოტათი საერთაშორისო პრაქტიკასაც რო შევხედოთ, ევროპის უმეტეს ქვეყნებში, სადაც კი საარჩევნო, სადაც რომელთა კანონმდებლობა უცხოეთში საარჩევნო უბნების შექმნის შემთხვევებს ითვალისწინებს, ეს ყველგან ხდება დიპლომატიურ წარმომადგენლობაში. არის ასევე ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად გერმანია, კანადა, ისრაელი, სლოვაკეთი, ჩვენი მეზობელი სომხეთი, მაგალითი, საერთოდ საარჩევნო უბანი უცხოეთში არ იქმნება. ანუ რისი თქმა მინდა, ეს არის კანონმდებლის მოწესრიგების საკითხი და ისე წარმოჩინდება თითქოს ჩვენ კანონმდებლის უფლებამოსილებითაც კი ვართ აღჭურვილი, რომ შევცვალოთ კანონმდებლობა ისე, რა თქმა უნდა, რომელი კანონი გიკრძალავთ, ბატონო, რომელი კანონი გიგზავნოთ, რომ გახსნათ ნეიტრალურ ტერიტორიაზე თუნდაც საარჩევნო უბანი და მითუმეტეს სტრასბურგში გვაქვს და არჩევნები საყოველთაო უნდა იყოს გამჭვირვალეს გარდა და საყოველთაობა ხო იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ მოქალაქეს ჰქონდეს არჩევნებში საყოველთაობა ხატვის უფლება და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ალბათ ყველაზე მთავარი რაც უნდა გააკეთოს ადამიანებს მისცეს არჩევნებში მონაწილეობა. რა თქმა უნდა, კანონმდებლობის ფარგლებში. ამიტომ გეკითხებით, ამდენი განცხადება რომ შემოდიოდა თქვენთან. რატომ არ შეგეძლოთ საგარეჯოსთან ერთად ეს პრობლემა მოგვარ. არა, ნახეთ, მოდი პირდაპირ ეხა თქვენი არის პირდაპირ გეუბნებით რომ რასაც მარტავ ხო? თუ ამას დაუკვირდებით, თუ ამას გავაანალიზებთ, იმთავითვე მივხვდებით რომ ინსტიტუცია ამ შემთხვევაში გამოდის მხოლოდ და მხოლოდ კანონიდან და მის მიღმა ასეთი მოქნილობის შესაძლებლობა რომ სხვა განსხვავებული გადაწყვეტილება მიიღოს არ არის და რატომ აქ მარტო ის მომენტს ესე ფრაგმენტულად ნუ შევხედავთ რომ ერთი არის კი ბატონო საგარეო გაწვდის და ეს არის შესაძლებელი ახლა ამას არაფერი აღარ ეშველა მეორე აქ არის უბნის შექმნის მეორე საფუძველი რომელიც ამომრჩევლის რეგისტრაციის მისამართით იხსნება რაც ნიშნავს რას იგივე საქართველოს შემთხვევაში მაგალითად თუ პირი არის ქუთაისში ბათუმში ფოჩი რეგისტრირებული მაგრამ ფაქტობრივად ცხოვრობს თბილისში მან არჩევნების მონაწილეობის მიზნით ან რეგისტრაციის მისამართი უნდა გადმოიტანოს თბილისში შესაბამის საარჩევნო უბანზე ან და ჩავიდეს ფუთაში ფოჩი. რას? იმიტომ რატომ? იმიტომ უბანი ფორმირდება რეგისტრირებული ამომრჩეველთა მიხედვით. ასეთი არის ნათია ასევე უცხოეთში საარჩევნო უბნების შექმნის ფუნდამენტური პრინციპი. ეს არის ნიშნავს. საელჩოში გაივლი რეგისტრაცია. ეს თქვენთვის ძალიან ახლობელი საკითხია და უსასრულოდ შეგიძლია. კითხვაზე ვთქვა, ამაზე ძალიან ბევრი შეიძლება დაემატოს ახლა რაიმე ტიპის გამონაკლისი მოხდეს, რომ დაემატოს ახლა უბნები სტრასბურგში, იმ ქალაქებში, საიდანაც ჩვენ მოვისვენეთ. დამატება მოკლედ დამატება ტერმინი ამ შემთხვევაში ორი მიმართულებით შეგვიძლია გავყოთ ის რაც არ შექმნილა ეხა საუბრობ ლოკაციებს და არა რაოდენობას ეს რაც შეიძლება იმიტომ რომ კანონი გვეუბნება რომ კენჭისყრის დღემდე არაუგვიანეს 29 დღისა უნდა შექმნა ცესკომ და ეს მან დაიცვა კანონი და 26-ში შექმნა და რო არა ცესკოს შესაბამისი წევრების მხარდაჭერა 65000-ზე მეტი ამომრჩეველი რისკის ქვეშ იყო რომ ასევე მათთვის არ შექმნილიყო საარჩევნო უბანი ხმათა რაოდენობებს გულისხმობ და საბედნიეროდ ამ გადაწყვეტილებამ შესაბამისი რაოდენობა მოიპოვა ეს ერთი და მეორე დამატების ნაწილში ანუ ვერ გავხსენე ნიტეს უბნები მაგალითად ნიუ-იორკში და დაბადებით უბანი ნიუ-იორკში სხვათაშორის ყოველთვის იყო ერთი ან ორი უბანი ამ შემთხვევაში განსხვავდება მესამე საარჩევნო უბანი ალბათ საკონსულოს ტერიტორიაზე არის ეს არა იქ არ არის ორი უბანია საკონსულოს ტერიტორიაზე იქ მესამე ადგილი არ არის ხო მისამართები ლოკაცია ხო ანუ შესაძლებელი ყოფილა საკონსულოს გარდა სხვაგან უბნის გახსნა ამას არ მიგვამს ეგ შესაძლებელი არის თქო მე საკონსულოში სხვა ადგილი არ არის გადამოწმებული ბატონ გერდი ნახეთ კიდე ნუ შეყავთ ამორჩეველი შეცდომაში ხო ორი უბნის ადგილი იყო და ორივე ქონდეს და გეტყვით რატო ნახეთ ჩვენ არ ვკითხულობთ ის საკონსულოშია, საელჩოშია, თუ რა მისამართია ჩვენ. რა თქმა უნდა, თქვით ახლა რომ კანონი გვავალდებულებს საკონსულოს. გვავალდებულებს და გვავალდებულებს, რასაც მოგაწვდის საგარეო საქმეთა სამინისტრო, იმიჟელოს კომისია მასთან დაკავშირებით. დამატება აღნიშნეს. არ გაიხსნება, დამატება შესაძლებელია. დამატება ნახეთ.
კენჭის ღრის დღემდე არავგენეს 18 დღეს არის 8 ოქტომბერი და ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და მიმართავ ჩვენს თანამემამულეებს რომ მათ ვისაც საკონსულო აღრიცხვა არ აქვს და ვისაც სურს არჩევნებში მონაწილეობა რომ მას შეუძლია ამ პერიოდამდე 7 ოქტომბრის ჩათვლით როგორც საკონსულო აღრიცხვაზე დადგომასთან მიმართებაში მიმართოს და სხვათაშორის წინა დღეებში საგარეო საქმეთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება რომ ეს პროცედურაც ამ პერიოდში გამარტივებული სახით იქნება ან გაიაროს საარჩევნო ადამიანი გაქრა ისე ან გაიაროს საარჩევნო რეგისტრაცია და როდესაც ჩვენ მოგვეწოდება განახლებული ინფორმაცია საგარეო საქმეთა სამინისტროდან საკონსულო აღრიცხვაზე მყოფირებთან მიმართებაში და ის რაოდენობა თუ აღემატება იმ რაოდენობა სადაც შექმნილი არის საარჩევნო უბანი და საჭიროა მეორე, მესამე, მეოთხე თუ ასე შემდეგ საარჩევნო უბნის შექმნა, რა თქმა უნდა კომისია იმსჯელებს და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ისევე როგორც თუ ჩამოწდება რაოდენობა, ასევე თეორიულად შესაძლებელია მე დიდ იმედს გამოვთქვამ რომ ასეთ შემთხვევაში ანუ კლების ნაწილში არ იქნება შეიძლება კიდე 2-ან 3 უბანი და არა სტრასბურგში თქვა ნიუ-იორკში შეიძლება კიდე 2-ან 3 უბანი თუ და არა 3000-ზე მეტი რაოდენობა 3000-ზე 6000-ზე 9000-ზე ხო ანუ ერთი უბანი 3000-ი თუ ეს რაოდენობა აღემატება წინა მოწოდებას, როდესაც ჩვენ განახლებული მონაცემები უკვე შესაბამისი დედლაინების გათვალისწინებით მოგვეწოდება, რა თქმა უნდა კომისია იმსჯელებს ამის შესახებ და მიიღებს სათანადო გადაწყვეტილებას. ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ თქვენს ნეიტრალურ თანამშრომლებზე, ცესკოს თქვენ ბრძანეთ რომ 8 ნეიტრალური თანამშრომელი ყავს ცენტრი. ნეიტრალური თეა? არაპარტიული. ნეიტრალური უნდა იყოს 17-ვე. პარტიულია თუ არაპარტიული? ამას საუბრობ საარჩევნო კანონმდებლობა და ამას საუბრობს კომისიის რეგლამენტი და ამაზე საუბრობს ეთიკის კოდექსი, რომელიც ცოტა ხნის წინ შილებები შევიდა და ცოტაშორის მოგიყვეთ მეგის ურმანიძეზე, ქართული ოსნების აქტიური მხარდამჭერი. გამოირჩევა ქართული ოსნების სარეკლამო ფოტომასალის გაზიარებით. დასაქმებულია ახალსოფლის ბავშვთა ბაღში არის არაპარტიული კომისიის წევრი. კი ბატონო. ასევე უბნის თავმჯდომარე რუსუდან დიასამიც არის. მე მოგაწვით ინფორმაციას და მე რა თქვენ მითხარით? სამხრივად ნუ მე ლაპარაკები ძალიან ელო პრეგმაზე საჩვენობაზე მოაწილე და ის ნახეთ ჰიმენის მომგრელია ხახო აი ეს არის ინფორმაცია ინფორმაციას მიუკერძოება ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს მინდა გქონდეთ ეს ინფორმაცია რაღაცას გეუნები სხვათაშორის აი ეს გაზიარება გამოზიარება მოწონება თუ სხვა ქმედება ხო რომელიც შეიძლება ჩაითვალოს ეს პრობლემას არ წარმოადგენს იურიდიულად დარღვევა არის აი რა გინდათ ეხა აზრი შემაცვლევინოთ ამ ჩარევებით თუ რა დამასრულებინით თუ შეიძლება აზრი მეც გისმენდით და პატივისცემით ვარ ამ პროცესთან მიმართებაში და ვფიქრობ რომ ეს ამ პროცესთან მიმართებაში იქნებოდა ეს პატივისცემა ყველა პროცესთან მიმართებაში ვიქნებით ქალბატონ თეა პატივისცემითაც და კანონის აღსრულებაზე მოწოდებულები და მithumetes იმ ეთიკის კოდექსის ფონზე რომელიც ცოტა ხნის წინ მივიღე და არა იმიტომ რომ ქაღალდზე ის ეწეროს არამედ მაღალი პოლიტიკური ნეიტრალიტეტის სტანდარტი მაგაზე გესაუბრეთ სუსის თანამშრომლები ოჯახის წევრები ვისი ოჯახის წევრის ქართული ოჯახის აქტივისტები არიან უპარტიო კომისიის წევრები ცენტრალური საარჩევნო კომისიის როდის ეს ნორმალურად მიგაჩნიათ ეს ყველაფერი ხდება მას შემდეგ, როდესაც ესენი კომისიის წევრები არიან. რა მნიშვნელობა აქვს? მას შემდეგ ხდება, რა თქმა უნდა. აქვს მნიშვნელობა. მანამდე ხდებოდა. ესენი დიდი ხანი არიან, ერთი წლით ადრე თუ იყვნენ, რა წესს. ანუ შეიცვალეს პოზიციები, დამოკიდებულებები, მას შემდეგ ხდება დასახედენ ეგრე. თუ ვოლები გასთავეს. არ მასი პასუხის გაცემა. აქ არის, ეხლა სამართლებრივ ნიუანსებში რა შევიდეთ, რატომ დავაზუსტა ეს კითხვა? თუ ეს ხდება მას შემდეგ, რაც მათი არჩევა და უფლებამოსილებაში შესვლა განხორციელდა პირდაპირ გეტყვით, თუ რომელიმე ამას აკეთებს, ეს რა თქმა უნდა შესაძლოა ჩაითვალოს დარღვევად. ამის თაობაზე უნდა იყოს წარმოდგენილი ინფორმაცია, მტკიცებულება, ჩატარდება მოკვლევა, წარმოება და მერწმუნეთ, სადაც იქნება კანონის დარღვევის შემთხვევები. როდის არჩევნების შემდეგ? არა, როდესაც თქვენი მიგაჩნიათ რომ ერთი წუთი თქვენი უპარტიო კომისიის წევრები. მაშინ ხმის დავგები და ასე მეც ესე დავწერე. აი ასე შეიძლება დავწერო. აი ქალბატონი ბელა ბრეგვაძე. ქალბატონო თეა. დიახ. გავყავით, ხო? ერთი არის არჩევის შემდეგ, მეორე არის არჩევანდე. ნახეთ, არჩევანდე და ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე სიტყვის თავისუფლებაზე, აზრის გამოხატვის თავისუფლებაზე და ასე შემდეგ, ხო?
ანუ არჩევის მერე ეს ქალი გახდა ქართული ოცნების მხარდამჭერი და აქტივისტი. მას შემდეგ რაც აირჩიეთ საარჩევნო კომისიაში. ჩვენი მოკვლევის საგანს არ წარმოადგენს. რატომ არ გაფილტრეთ თანამ ამას აირჩიეთ ფაქტობრივად? ძალიან დიდი ფილტრი არის. და სად არის მერე ეს ფილტრი? შეხედეთ. წლების განმავლობაში ნაგროვები ქართული ოცნების აქტივიზმი არის ამას სოციალურ ქსელში. აი კი ბატონო, მე თქვენ დაგემშვიდობებით, მადლობა. მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. მინდა გადახედოთ ამ ინფორმაციას და აუცილებლად სხვა დროს მაინც გაითვალისწინოთ, რომ ნეიტრალური წევრები იყვნენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრები და გისურვებთ ბატონ გიორგი, ისეთი არჩევნები ჩაატაროთ, რომ ახალმა ხელისუფლებამ ისევ თქვენ დაგიჭიროთ მხარი ცენტრალური საარჩევნო კომისიის. ხელისუფლებაში ყოფნა და პოლიტიკური შედეგები ამ პროცესის ცენტრალური საარჩევნო კომისიის საზრუნავი ნამდვილად არ არის. ეს ამიტომ ჩვენთვის ჩვენი საზრუნავი უნდა ყოფილიყო ნეიტრალური კომისიის წევრები და ჩვენ ხედავთ შედეგები ინსტიტუციის საზრუნო ჩვენი საზრუნავი არის კვალიფიციურად გადმინისტრირება. ჩვენ თვითონ ფილტრები გაიარა ამ ადამიანებმა, მაგრამ არა ის რომელ სოციალურ ქსელში რას აქვეყნებს და რას აკეთებს. ეს არც საკანონმდებლო მოთხოვნაა. ეს არ სოციალურ ქსელში უნდა ქცოდნოდათ, რომ სუსის თანამშრომლების ოჯახის წევრები ხდებოდნენ ნეიტრალური და არაპარტიული რესურსების მართვის სამსახური საალყო საარჩევნო კომისიის წევრები შედან და ამოწმებენ რას აკეთებენ. ნუ წარმოაჩინე ბატონო, არაპარტიული კომისიის წევრი თუ 17 წევრი უნდა იჯდეს და სოციქსელის მონიტორინგი და რევიზია აკეთოს. სოციქსელზე ჩვენ მიგვიჭდება ხელი, თორემ თქვენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სხვა კრიტერიუმები უნდა ქონდეთ, რომ აირჩიოთ ნეიტრალური მიუკერძოებელი კომისიის წევრი. ძალიან მარტივად გეუბნებით. კანონი დღეს ისეთ ფილოს აწესებს, რომელიც წინა პარტიულ წევრობა, წარმომადგენლობა, შემომწირულობა ძალიან დიდი არის. ეხლა ამ ნიუანსებზე ნუ შემიყვანთ მსჯელობაში. თავარი არის რა? და აგერ გეუნებით ამის პასუხისგებლობა საჯარო ღიად ჩვენი მაყურებლის და ქვეყნის წინაშე, ხო? იმ შემთხვევაში თუ ამ პერიოდის განმავლობაში გამოვლინდება რომელიმე კანონის დარღვევის შემთხვევა, არაკეთილ სინდისერების, მიკერძოების, ეთიკის კოდექსის, როგორ მოვიდა ამ დიდი მადლობა. არც აიღებთ ამ მოვალეობას. ეხა შევიდნენ უფლებამოსილებაში და ეს ნახეთ, ეს ყველაფერი ხელის უზენდები. ეს გავადები არის არმაზებს, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ თუ ასეთი შემთხვევა არსებობს, ინსტიტუციაში წარმოდგენილი იყოს ინფორმაცია შესაბამისი სახით, ან მტკიცებულება, რომელსაც ჩვენ შევიტყობთ, რომ არის იქ ნიშნები იმისა, რომ ინსტიტუციამ უნდა დაიწყოს სამსახური. ყველა ნიშანი არის ამ ადამიანების პირად სოციალურ აღერდებას. ბევრი ასეთი აფრიალებული ქაღალდი გვინახავს, მაგრამ სამწუხაროდ მოკლევის ნაწილში არასოდეს არ დადასტურებულა. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ყველაფერი რა ფორმით, როგორ და სად გაკეთდება. თუ ასეთი შემთხვევა იქნება, მერწმუნეთ, რომ აუცილებლად იქნება სათანადოზომები. მოკლევას რაც შეეხება სახელს და გვაქვს შეუბნებით და არ იყოს ამ ინფორმაციას გენახათ, თუმცა ალბათ ინტერესი არის. გენახათ იქნებ ჩვენთვის. გაგატანთ. მართლა რომ ნახოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გაგატანთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის. არის ნაცია თუ ვინმე არ ღვევს კანონს. ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეხლა რა დავიწყო, რა ვთქვით, ეხლა მე დავიწყო თარიღები, დავიწყო ამ ინფორმაციის უტყუარობა, ეს ყველაფერი ისიც როგორ გინდება, ნახეთ. ეს არის უტყუარი ინფორმაციაობა. თქვენ აფრიალებთ ეხლა რაღაც ინფორმაციას. არ არის ეს რაღაც ინფორმაცია. ეს არის გამოკვლეული, გამოძიებული ინფორმაცია. წაგიკითხავთ. ჩემთვის. წაგიკითხავთ და მითხარით ამ ადამიანების შესახებ, თუ იცით რა. თალიკო დევას აჭარიდან. აი, ნახე, წარმოგენა არ ამ ვინ არის? არ ვფლობ იმას. კიდეთ გაიგოთ. მაგითო გეუბნები. არ ქსურს გაიგებინებთ. არ ქსურს გაიგოთ. ბევრ ამას მოგიყვებით ამ ადამიანებზე. ძალიან კარგი მოგვიყევით მე. კი ბატონო, მაგრამ თქვენ შეგეძლოთ ამის შესახებ ფილტრი გაგეტარებინათ და ისე აღერჩიათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ნეიტრალური მიუკერძოებელი კომისიის წევრი. კანონი რომელ ნაწილში დაარღვი ამ ადამიანებს? ეს ჩვენგან დღეს პირველად არ გესმით. კანონი რომელ ნაწილში დაარღვია? შეგიძლიათ მე. კი, კანონი დაარღვია. რა დაარღვია? არა, ესე აბსტრაქტულად არა. რა დაარღვია? ვერ ვფიქრობთ, რომ ეს დარღვევა არ არის, თუმცა ქართული ოცნების აქტივისტები ნეიტრალური ბატონო გიორგი. ქართული ოცნების აქტივისტები და კოორდინატორები.
მოვლენები. Არიან ცენტრალური საარჩევნო კომისიის არაპარტიული და ნეიტრალური წევრები საუბნების წევრები ასევე. თქვენ მიგაჩნიათ რომ ეს არ არის დარღვევა? კიცებ არის, ისე დაგი. კიცებულება არ გამართ, გაძიებთ და წაიღეთ. რა მკიცებულება არსებობს? ამას არის თუ არა დარღვევა? ეს ამასინად რა არის დარღვევა? ნეიტრალური ოცნების კოორდინატორები ხო? და აქტივისტები არიან არაპარტიული კომისიის წევრები ხეს. კოორდინატორი მე არ ვიცი. ჩვეულებრივად გაკითხებით. მე გეუბნები ხარ? აი, ჩვეულებრივად გაკითხებით. ჩავთვალეთ რომ უბრალოდ იურისტი ხარ სხვა ინსტიტუციიდან. არის თუ არა დარღვევა რომ მიუკერძოებელი ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრის ნაცვლად თქვენ ყავთ რომელიღაც პარტიის აქტივისტი? ძალიან გთხოვთ, ეხა ესე ყოველგვარი მკიცებულებების გარეშე ნუახდენთ სტიგმატიზებას. ეს არის მკიცებულება? ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ აჩვენოთ კადრებში რაღაცა რაღაცა დროში დგას გეუბნები კიდევ ერთხელ. დავანებოთ თეორიულად მითხარით, რომ იყოს არის თეორიულადაც და პრაქტიკულადაც გეუბნები ერთხელ. ეს არის დარღვევა? თეა, ну ეხა ეს არ გამოვა ეს ხო? ეს მეკითხებით ერთი დამასრულებელი გასულ თეორიულად არის შოვანი არჩევნებია, განსაკუთრებული მომენტია. ეს ეს მოხდენა გინდა. არა, ბატონო, პასუხი მიხარიღოთ. არის თუ არა დარღვევა? არა, ნეიტრალური კომისიის წევრი. მე ლაპარაკებთ კითხვებს, მისმა პასუხებს არ მაცემინებთ. ეს გეუბნებით არ არის. ბატონო, მიხარ აბრაკო, ეს კრიტერიები არ არის. აბრაკოში თქვენ მიდიხართ თეა. მე გეკითხებით ქართულად? მე გეკითხებით არა, მე პასუხობ ერთ რაღაცას. არა აქვს ამას მნიშვნელობა. სუხობთ ერთ რაღაცას თეორიულადაც და პრაქტიკულად მნიშვნელობა არ აქვს ვინ ვისი კოორდინატორია ვინ ვისი აქტივისტი არის თავარი არის მტკიცებულება და კანონი განსაზღვრავს სათაშორის არის ჩარჩო საკანონმდებლო რა შემთხვევაში არის კანონი მიიჩნევა დარღვევად და სათაშორის მათ შორის შესაბამისი ტერიტორიული დაფარვის ნაწილში ცესკოს თავმჯდომარეც არის უფლებამოსილი თუ არის აგიტაციის წესების დარღვევა თუ არის ადმინისტრაციული რესურსის დარღვევა და ასე შემდეგ მტკიცდება შედგეს ოქმი და შემდგარა და კიდე შედგება თუ ასეთი ტიპის დარღვევებს ეკრება მაგრამ დიდი მადლობა გიორგი კალანდარიშვილს მე რამდენიმე ადამიანზე მოგიყვებით უბრალოდ დიდი მადლობა ბატონ გიორგი ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან იყავით მე უბრალოდ მაყურებელი იყო და ძამშოვანია ის ყველაფერი კარგი იქნება რომ ასევე საუბრისა და აზრის დასრულების ბოლომდე შესაძლებლობა მომცეთ ბატონ გიორგი რა თქმა უნდა ჩვენი მოგვეცით კითხვაზე პასუხის გაცემის პასუხები იმაზე მეტი მოგეცით ვიდრე დაგიგეთ დიდი მადლობა მე მაგალითად უბრალოდ მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა მაგალითად ირაკლი სანადირაძე რომელიც თავის Facebook გვერდზე მუდმივად აზიარებს ის არის ბათუმის საარჩევნო კომისიის დამოუკიდებელი წევრი აზიარებს მუდმივად თორნიკე რიჟვაძის შეხვედრებს მაგალითად ნინო პაჭკორია რომელიც აზიარებს ფოტში გიორგი ხახუბიას შეხვედრებს ნინო პაჭკორია ნომერ 12 უბნის თავმჯდომარეა რომელიც საკრებულოს აპარატში მუშაობს ამავე დროს მაგალითად შეიძლება მოგიყვათ ასევე მანუჩარ ცინცაძე მას განცხადება აქვს შეტანილი საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თანამდებობაზე და ასევე დასაქმებულია ქართული ოცნების აქტივიზმში და მოკლედ უამრავი ასე მთელი ეს დოკუმენტაცია ეხება ადამიანებს რომლებიც არიან აქტივისტები ქართული ოცნების და ასევე არიან საქართველოს სხვადასხვა საუბნო საარჩევნო კომისიებში ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი ნეიტრალური კომისიის წევრები. ეს არის სიმართლე, ახლა კი რეკლამა ჩვენს ეთერში, რეკლამამდე იქნება ის გამოკითხვა, რომელიც ჩვენ ერთად ჩავატარეთ თბილისის ქუჩებში, მოусმინეთ თბილისელებს, სამხალხის ცხოვრებლებს, როგორ უყურებენ 26 ოქტომბრის არჩევნებს, რა მოლოდინი აქვს და როგორი პროგნოზი აქვს მათ, მოდით მოусმინოთ თბილისელებს. გამარჯობა. შეიძლება დაგელაპარაკოთ აი არჩევნებზე მიდიხართ, არ მიდიხართ, რას აპირებთ, ამაზე გვინდა რომ ვისაუბროთ. თითქოს არა, რომ ეს არის განსაკუთრებული მომენტი ჩვენი ქვეყნისთვის. დიახ, პირველში ჩვენთვის, იმიტომ რომ ზუსტად ის თავი ვართ, რომელიც უნდა შევცვალოთ ყველაფერი და ეს არჩევნები უნდა გამოვიყენოთ ჩვენ სასიკეთოთ. და რა არის შესაძლებელი ამ ქვეყანაში, როგორ ვთქვა? ჩემი აზრით ყველაფერი უნდა დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. მთელი ოჯახი კახეთში ვარ ჩაწერილი და მივდივართ არჩევნებზე. რატომ თვლით რომ ახლა წელს აუცილებლად მოწახეთ? ანუ გადამწყვეტი მომენტია, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ისეთ მდგომარეობაშია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანი მივიდეთ არჩევნებს და იყოს მაქსიმალურად ბევრი ადამიანი, ვინც მივა და მიიღებს მონაწილეობას, იმიტომ რომ სამართლიანად ჩატარდეს არჩევნები. ამის იმედი მაქვს. ნდობა თუ გაქვთ? ნდობა მაქვს ხალხის და იმის, რომ თუ ბევრი ადამიანი მივალთ, შევძლებთ, რომ ჩვენი ხმა გავაგონოთ და რაღაცა დავდგეთ ისევ ევროპულ გზაზე. აი შვილიშვილი მყავს და მინდა ნათელ მომავალ თავისუფალ ევროპულ ქვეყანაში გაიზარდოს. ახლა ამ ნათელ მომავალ ევროპულ ქვეყანას რაიმე ტიპის საფრთხე უდგას? აუცილებლად.
ან ევროპა, ან ჭაობი. მე მინდა ევროპა. რა თქმა უნდა, არჩევნებზე მივდივარ, რადგან ეს არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ფაქტობრივად რეფერენდუმი რუსულ ჭაობსა და ევროპას შორის და შესაბამისად მე მინდა რომ იყოს კოალიციური მართლობა ჩემს ქვეყანაში. ბატონო, ეს განწყობა თქვენს ინდივიდუალობა, აი თქვენს ფაკულტეტზე, თქვენს უნივერსიტეტში, თქვენს მეგობრებში. აი ჩემი ფაკულტეტი, სოციალურ-პოლიტიკური მეცნიერებათა ფაკულტეტი ყოველთვის იყო მოწინავე მარტის და აპრილის აქციების დროს ფაქტობრივად მე-6 კორპუსიდან იწყებოდა საპროტესტო ტალღა. მე იმედი მაქვს რომ 27 ოქტომბერს გავუგზებთ და გვეყოლება ახალი კოალიციური მთავრობა. არის თუ არა ეს გადამწყვეტი მომენტი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ყველა ადამიანი სამხოლო ვალი არის თუ არა და ბატონო, ია ხავცილებოთ ყველამდე წავიდეს არჩევნებზე და ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის მნიშვნელოვანია და წელს განსაკუთრებით. ბატონო, ფულით თუ ახლა. მე მგონი ახლა ისეთი მომენტია, როცა გადაწყვეტილებას ვიღებ საერთოდ სადგავართ და როგორია დრო, რომელშიც უნდა ვიცხოვროთ. ფიქრობ თუ არა რომ მოგიწევთ ხმის დაცვა? მე ვაპირებ რომ იმ საარჩევნო უბანზე, რომელზეც ხმა უნდა მივცე, უფრო დიდი დრო გავატარო და შევისწავლო როგორ უნდა დავიცვა ხმა. თქვენი თაობის ადამიანები რას ფიქრობენ? თქვენს ირგვლივ რა განწყობა? ვისთვის ემზადებიან? ყველა მივდივართ არჩევნებზე და ყველაფერს ვსაუბრობთ მოკლედ. და ეცი მინდა კითხოთ. ენდობით საარჩევნო ადმინისტრაციას და ცესკოს, აი არ შეიძლება ნდობანდობაც არ იყოს. რამე შეკითხვა ხომ არ გაქვთ, იმიტომ რომ ახალი წესი ხდება ახლა არჩევნები. აა მაგათან დობა არ ვიცი, არა ალბათ რაც არ უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ჩვენსაც ვიზამთ, ჩვენსაც შემოხვაძავთ დანარჩენი გავაფერავდეთ, ხო, ეს ერთი ცვლილებაა კი. ხო, და მონიტორინგიც იქნება ალბათ ხალხის მხრიდან და ეგრე არ გაუვათ, როგორც უნდათ რა გაუვათ. მე მინდა რომ ახალგაზრდა, ყველა ახალგაზრდას მოუწოდო რომ წავიდეს და არჩევნებში თავისი პოზიცია დააფიქსიროს. იმიტომ რომ ელემენტარული ვალია ყველა მოქალაქის რომ ეს გააკეთოს რა. თქვენ ალბათ პირველადაც რაც ხმას წერთ. დიახ, თქვენც. იცით როგორ უნდა მისცეთ? დიახ, იმიტომ რომ ბევრი ინფორმაცია არის უკვე ამ საკითხთან დაკავშირებით, ყველა ახალგაზრდა იმასე უნდა ფიქროს თავის ქვეყანა უკეთესი ადგილი გახდეს და ამის გამო ვაპირებ რომ წავიდე არჩევნებზე. ბატონო, ვარ და მინდა ჩემი შვილებისთვის უკეთესი მომავალი. და ფიქრობთ რომ ეს გადამწყვეტი არჩევნები და განსაკუთრებული მომენტია? აუცილებლად. ესეთი მნიშვნელოვანი მგონი არ ყოფილა. იყო 2012-ში და დღეს. აი რას ვირჩევთ ახლა როგორ ფიქრობთ? რას ვირჩევთ? ნათელ მომავალს. იმედია ნათელ მომავალს. ეს არის ეგზისტენციალური არჩევანი. დასავლეთი თუ რუსეთი? გავიმარჯვე? რა თქმა უნდა დასავლეთ. გავიმარჯვე. ჩვენზეა დამოკიდებული თუ ხალხი მივა, გავიმარჯვე. არჩევნებზე მივდივარ აუცილებლად და არამხოლოდ მივდივარ, არამედ ძალიან ბევრ ადამიანს მოუწოდებ რომ წავიდნენ, ოჯახის წევრებს, მეგობრებს, ვინც შეიძლება ცოტა ყოყმანობდეს, აბსოლუტურად ყველას ეუბნები რომ აუცილებელია რომ წავიდნენ. რაც შეეხება ცესკოს, პირდაპირ გეტყვით რომ არ მაქნდობა განსაკუთრებით იმის ფონზე, როდესაც ვიცი რომ ემიგრანტებისთვის ახალი საარჩევნო უბნების დამატებაზე ქონდათ აბსოლუტურად სამარცხვინო პოზიცია და ძალიან დეტალური ტექნიკური რაღაც არგუმენტით დაიზრუნეს თავი ამ ვალდებულებისგან და ხალხს უწევს ჩემ მეგობრებს მათ შორის 7-საათიანი ფრენის ხარჯების გაღება იმისთვის რომ წავიდნენ არჩევნებზე. მაგრამ მნიშვნელოვანი ისაა რომ იღებენ ისინი ამ ხარჯებს, აგროვებენ ფულს. სხვა მიგრანტები კი ნამდვილად ძალიან ბევრია ჩემ გარშემო, სხვა ადამიანებისთვის აგროვებენ ფულს, რომ მაქსიმალურად დაირაზმონ საარჩევნო უბნებისკენ. აი რას ვირჩევთ ახლა? ახლა ვირჩევთ, რავი, ძალიან გრძელვადიანად ქვეყნის კურს და ძალიან ბევრ ამის გადაწყვეტას ახლა ეს და ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია მონაწილეობის მიღება ამის გამო. რა განსაკუთრებული არჩევნები ეს არის ის, სად გვინდა ვიყოთ და სად როგორ გვინდა ვიარსებოთ მომავალში და ჩემი ქალიშვილი რომელიც ამჟამად ნიცაში სწავლობს იმასაც ყოველდღიურ პროპაგანდას უწავს ერო ბივდეს, იმიტომ რომ რეალურად აქ ჩამოსვლელი აღარ იქნება. მე არც წინამთავრობის მომხრე ვიყავი, არც ამთავრობის მომხრე არავარ, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ თუ არ ვცდი ვიქნები იქ სადაც ვარ დღეს და კიდე უარეს ადგილას. საზღვარგარეთ ვიქნები და სპეციალურად ავიღე ბილეთები რომ არჩევნების დღის დილით აქ ვიყო. ჩამოხედეთ ხომ? კი, ამერიკიდან ჩამოვიდივარ ამისთვის სპეციალურად. ამ ტურბულენტურ პერიოდში საქართველოს არ აქვს უფლება რომ არც ერთ საქართველოს მოქალაქეს არ აქვს უფლება რომ ამ დღეს სხვა რაღაც საქმე აირჩიოს და
და დავამატებ კიდევ, სავარაუდოდ კიდევ ამ დღის მერე, ამ არჩევნების მერე, თუ საჭირო იქნება არ დაიცვას საქართველოს არჩევანი. რას აპირებთ 26 ოქტომბერს? ესე გამოდის, რომ ჩემი ცხოვრება ახლა არის 26 ოქტომბრამდე და მე ვფიქრობ, რომ იქნება ბედნიერება. ახლა ყველა მოლოდინები არის დაკავშირებული 26 ოქტომბერსთან და რა თქმა უნდა მივდივარ, ამაზე ორი აზრი არ არსებობს მე მგონი. არა გვაქვს ნდობა, მაგრამ ერთადერთი რითიც გონია, რომ ვაჯობებთ ყველა უსამართლობას, ეს არის რაოდენობა. ყველა მივალთ არჩევნებზე და ვერაფერს ისინი ვერ შეძლებენ. და მინდა შეიცვალოს 26 ოქტომბრის შემდეგ ქვეყანა. მე მინდა თავისუფალი, ნამდვილად თავისუფალი, ნამდვილად დემოკრატიული ევროპული ქვეყანა. ჩემთვის და ჩემი შვილებისთვის. ახლა ამ გზას ვერ ხედავთ ამ ხელისუფლების პირობებში. მე მგონი მარტის მერე ვეღარ ვხედავ და ძალიან მე ფსიქოლოგი ვარ პროფესიით და ცალკე მინდა პასუხი ვაგებინო ამ სახელმწიფოს იმ მეთაურებს და მთავრობას იმ სტრესისთვის, იმ ფსიქოლოგიური პრობლემებისთვის, რომელიც ჩვენ შეგვეხო ამ ბოლო პერიოდში და რომელიც სამწუხაროდ თავს იჩენს ცოტა მოგვიანებით, როცა ყველა კარგად ვიქნებით, მაგრამ ამასაც გავუმკლავდებით. მოგესალმებით, ჩვენ დაბრუნდით კვლავ სტუდიაში. გადაცემა პირდაპირ ეთერშია, რა თქმა უნდა, და ახალი სტუმრით ეკა გიგაურია ჩვენთან ერთად, მაგრამ საუბრობ ძალიან ძიმე თემაზე. ჩვენი ხელისუფლების ხელში რაჟდენ კუპრაშვილის უწება ახალ იარაღად იქცა ეგზეკუციისთვის, რეპრესიებისთვის, სამოქალაქო სექტორთან ანგარიშწორებისთვის. რეალურად ახალ ხელისუფლებას უნდა რომ თავისუფალი მოქალაქეების აზრი მოკლას და რაც თავია მათ დაუკარგოს ამ არჩევნებში და ამ გადამწყვეტ მომენტში აქტიურად მონაწილეობის სურვილი. ეკა გიგაურია ჩვენთან ერთად და მასთან უნდა გავაგრძელოთ ახლა ამ თემაზე საუბარი. ეკა, როდესაც რუსულ კანონს იღებდა სახელმწიფო, ჩვენ მუდმივად ვშიშობდით, რომ საქართველოს ხელისუფლება დაიწყებდა ზუსტად ისეთ ქმედებებს, როგორც დაიწყო რუსეთმა რუსული კანონის ფარგლებში, ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის აგენტების კანონის ფარგლებში. მაგრამ ჩვენ ახლა ვხედავთ რაღაცნაირ ახალი ტიპის ტრანსფორმაციას. დააკონსერვეს რუსული კანონი, სამაგიეროდ შემოაპარეს ახალი ცვლილება, რომელიც სამოქალაქო სექტორს გააჩერებს, დაასანქცირებს და არ მისცემს უმნიშვნელოვანეს არჩევნებზე მოქმედების და დაკვირვების უფლებას. რასთან გვაქვს ახლა საქმე და რა საფრთხე აქვს სამოქალაქო სექტორს ამ ახალი ეგრეთ წოდებული დამატებებით? იცით, ახალი პრინციპში არც არაფერი არ მიუღიათ ახლა ამ ახალ, ასე ვთქვათ, მაგათ მოქმედებებზე, როდესაც საუბრობთ, მაგრამ აქ ახალი მიდგომები აქვთ, მოდით ასე ვთქვათ, ხო? ჩვენ ვიცით, რომ კანონის განმარტება, ხო, ჩვენ ეხლა გასულ კვირას იცით, რომ ანტიკორუფციულმა ბიურომ მე პირადად და ჩვენი ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო გამოაცხადა გაცხადებული საარჩევნო მიზნების მქონე სუბიექტად. ანუ მე ეხლა აქ რომ ვზივარ, მე ვარ კანდიდატი და ჩემი ორგანიზაცია არის პოლიტიკური პარტია. ფაქტურად, ხო, ანუ ხო, არც სიაში ვარ სადმე, არც საერთაშორისო დარეგისტრირებული, არც საერთაშორისო გამჭვირვალობა არის. იყრის კენჩს, მოდი ასე ვთქვა, და მონაწილეობს არჩევნებში, ეს ასე არ არის, თუმცა ანტიკორუფციულმა ბიურომ ასე განმარტა კანონი, ხო? რომ კანონის მოთხოვნები. რომ კანონის მოთხოვნები არის შემდეგი, ხო? პირველი, ანუ რა მომენტში შეიძლება იყოს პირი, ანუ ორგანიზაცია გაცხადებული საარჩევნო მიზნების მქონე, ხო? და კანონში წერია ორი ძალიან კაფიო განმარტება. პირველი არის ის, რომ მე ან ჩემმა ორგანიზაციამ საჯაროდ უნდა გამოაცხადოს, რომ ჩვენ გვინდა ხელისუფლებაში მოსვლა და ჩვენ ვიყრით კენჩს. ანუ ჩვენ მონე როგორც პარტია ან მე როგორც კონკრეტული კანდიდატი მონაწილეობ არჩევნებში, ხო? და მეორე მოთხოვნა კანონში არის ის, რომ ამ მიზნით მე გარკვეულ რესურსებს უნდა ვხარჯავთ, ხო? არც ერთი ხდება და არც მეორე, ხო? არც მე პარტიაში ვარ, არც კენჩს ვიყრი, არაფერი ამდაგვარი არ ხდება, ხო? მაგრამ ასე ჩათვალა უბრალოდ ანტიკორუფციულმა სამსახურმა, რომ მე მაინც ვარ კანდიდატი და ჩემი ორგანიზაცია მაინც, რატომ? ორგანიზაციას მაინც აქვს ეს სტატუსი, ხო? რატომ? იმიტომ, რომ მე რამდენიმე კვირის წინ ჩავეწერე კლიპში, სადაც მოუწოდებ მოქალაქეებს, რომ მოვიდეს ჩვენი სადამკვირვებლო მისიის პრეზენტაციაზე.
კი ნამდვილად მე ჩავეწერე ესეთ კლიპში, სადაც თქვი რომ ჩვენ ვატარეთ ამ პრეზიდენტ პრეზენტაციას და მოგზანდი. ბატონი რაჟდენის საფუძველი, რომ თქვენთვის არის საფუძველი ის საქმიანობა, რომელზეც წლების განმავლობაში ახ. მეორე საფუძველი მისთვის არის ის, რომ როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ეს პრეზენტაცია და მე მინდა ვთქვა რომ მხოლოდ ჩვენი ორგანიზაცია არ იყო ამ პრეზენტაციაზე, იმიტომ რომ ეს არის კოალიცია არასამთავრობო ორგანიზაციების, სადაც 30 ორგანიზაციაა შესული და ჩვენ ყველა ერთად გადავწყვიტეთ არჩევნებზე დაკვირვება. ხო, შესაბამისად, ხო მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობის, ასე ვთქვათ, ეს არ იყო ღონისძიება. ხო, მეორე რაც მათ არ მოეწონათ, იყო ის, რომ ამ პრეზენტაციაზე მე რატომღაც მოვუწოდე, რატო არ უნდა მექნა ეს, მოვუწოდე მოქალაქეებს, რომ გავიდნენ არჩევნებზე. და ასევე მოვუწოდე მოქალაქეებს, რომ დარეგისტრირდნენ ჩვენ სადამკვირვებლო მისიაში დამკვირვებლებად. ასევე რა თქმა უნდა პრობლემა ანტიკორუფციული სამსახურისთვის არ გაგიკეთებია. ხო, არა, ნუ 26 წელია დაახლოებით, რაც ჩვენი ორგანიზაცია კიდე უფრო მეტი, რაც ჩვენი ორგანიზაცია არსებობს და გასაგებია ყოველ წინას არჩევნოთ, ამას ვაკეთებ, ხო? გარდა ამისა, მათთვის პრობლემა არის, რომ ჩვენ თურმე გვაქვს სპეციალური აპლიკაცია, რომელიც გამოიყენება არჩევნების დღეს საარჩევნო დარღვევების შეგროვებისთვის, ხო? ჩვენ დამკვირვებლებს ეკნება. ტექნოლოგიურ არჩევნებს ვაკეთებთ. კი ბატონო, თქვენ ტექნოლოგიების უშუალო ანუ ეს და კიდევ რა თქმა უნდა არ მოეწონათ ის, როდესაც მე სენატში გამოვედი და ალბათ ყოველდღიურად ეს არ მოეწონათ, სენატში გამოვედი და ვთქვი რომ საქართველოს მოსახლეობის უმეტესობისთვის ეს არჩევნები არის ფაქტიურად რეფერენდუმი, საქართველო გახდება ან რაღაცა ისეთი სატელიტი, ან ხო, ან კიდევ ევროკავშირის წევრი. ევროკავშირი. ხელისუფლება არ ამბობს. ხელისუფლება ამბობს რომ რეფერენდუმი. არა, ხელისუფლება არ ამბობს. ხო, მოკლედ ამ ყველაფრის გამო ყველაფრის გამო მინდა ვთქვა რომ მე დამევალა მე პირადად და ჩემ ორგანიზაცია საარჩევნო ფონდის შექმნა და მოკლედ ყველა ხარჯის გაწევა ამ საარჩევნო ფონდის მეშვეობით. მეც პირადად, ანუ კიდე ორგანიზაცია მე ცალკე ვარ, ანუ მეც პირადად ფონდი უნდა შევქნა ეხლა და კიდევ ცალკე საერთაშორისო გამჭვირვალობა უნდა შექმნას ფონდი. და დღეს ეხლა უსმენდი სადღაც კომენტარი იყო ანტიკორუფციული სააგენტოს და ბიუროს ხელმძღვანელის, რომელიც ამბობდა, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაკვირვების უფლება არ ექნებათ მათო და რა ვიცი ხო, თუ პარტიად გამოგვაცხადეს, აკრძალული არის უცხოური დაფინანსებების მიღება, ხო, პოლიტიკური პარტიებისთვის და ხო, ყველა მიცის და როგორც ვთქვით, ჩვენ გამჭვირვალეთ მუშაობთ, ყველა ჩვენი პროგრამა არის ან ევროპული, ან ამერიკული ფონდები დაფინანსებული. შესაბამისად, ყველა ეს აქტივობა, რომელსაც ჩვენ ვაპირებდი, ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი მხოლოდ და არა კოალიცია, ეს უნდა ითქვას, ჩვენი ორგანიზაცია, რასაც აპირებდა, ფაქტიურად ჩვენ ამას ვერ ვიზამთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აკრძალული, რომ ესე იგი უცხოური დაფინანსება მივიღოთ. აი ესეთი ვითარება, ანუ ფაქტიურად ეს დაფინანსება დაიბლოკება, რაბები. კი, რა თქმა უნდა, დაიბლოკება ეს დაფინანსება. არა, არა, ჩვენ ხო გვაქვს ახლა პროგრამები, გვაქვს ახლა საერთაშორისო გამჭვირვალობა, ძალიან ბევრი წელი არჩევნებს აკვირდება და ეს ყველაფერი ხდება ევროპული და ამერიკული ფონდების მეშვეობით, ხო? ანუ ეს არის და დაფინანსებას მიიღებთ, მაგრამ დაკვირვების უფლება აღარ გექნება. არა, დაფინანსება ჩვენ ეს პროგრამები ჩვენ უკვე დაკვირვებას ვაპირებდით, ხო ესეა და ეს პროგრამა ეს გვაქვს, ეს დაფინანსება გვაქვს ჩვენ, მაგრამ მას ვერ გამოვიყენებთ. იმიტომ რომ არ შეიძლება ხარჯვა უცხოური დაფინანსების, ხო ესეა? იმიტომ რომ უკვე ვარ პოლიტიკური პარტია და მე კანდიდატი, რომელიც დასტალობდა საჯარო სექტორში არის თუ არა კორუფცია, ირაკლი ღარიბაშვილმა წარმოადგინა თუ არა თავისი მტკიცებულება ეს ჩარტერის, რა ხდება საერთოდ? ხო, ნუ აქ ცხოვრებაში ამ ის ერთ ადამიანს აქ არის მთავარი ის, რომ აბსოლუტურად კანონის ყველანაირი ნორმების დარღვევით, უბრალოდ მათ აეს მოიფიქრეს, როგორ შეუქმნან საფრთხე სადამკვირვებლო მისიებს და ასე ვთქვათ, მე ვარ პირველი მათი სამიზნე, ხო? და ძალიან მარტივად მათ შეუძლიათ ეს გამოიყენონ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ, ვინც აკვირდება არჩევნებს და ვინც ამბობს, რომ გადით ყველანი არჩევნებზე, დარეგისტრირდით ჩვენთან დამკვირვებლად და ჩვენ გვინდა ევროპა და არა რუსეთი. ანუ ყველა ის ადამიანი და ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც ამას ამბობს, ხო?
ფაქტიურად ისინი არიან დღეს საფრთხის წინაშე, რომ შეიძლება ზუსტად იგივე რამ გაუკეთონ, რაც გაუკეთეს არჩევნებით საფრთხის წინაშე. Რომ მას ვერ დააკვირდნენ ობიექტური და ნეიტრალური. მე მგონია რომ საფრთხის წინაშე დგას, ეს არნიშნავს იმას რომ აი ეს მოქმედება ჩემ პირადად ჩემ წინააღმდეგ და ჩემი ორგანიზაციის წინააღმდეგ არის ბარიერი, მაგრამ ჩვენ ამას მაინც გავაკეთებთ, ხო? იმიტომ რომ ის ცოდნა, ის გამოცდილება და ეს ყველაფერი რაც ჩვენ გაგვაჩნია, ჩვენ ბოლო-ბოლო სხვას მოვახმართ და სხვა ორგანიზაციას დავეხმარებით. ანუ ჩემ ჩვენი თუ ეს ახლა ჩვენ შეტანილი გვაქვს ჩივარი სასამართლოში, თუ ეს გადაწყვეტილება დარჩა ძალაში, ამ შემთხვევაში უშუალოდ საერთაშორისო გამჭვირვალობის კოლგის ქვეშ, ანუ ჩვენი ესე ვთქვა, ჩვენი ორგანიზაციის ბეჯი რომ ქონდეს, ხო? ანუ გაგვიჭირდება ამის გაკეთება, ფაქტიურად შეუძლებელია. აი მოდი ასე ვთქვა, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რა ფორმატით დააკვირდება. მე მგონია რომ ჩვენ, ანუ ჩვენ ამისთვის რა თქმა უნდა ვიყავით მზად, ჩვენ ხო ვამბობდით რომ ჩვენ იქნებით პირველი სამიზნეები, რომ რაღაც გეგმები აქვთ, რომ რა თქმა უნდა მათთვის არის ყველაზე დიდი პრობლემა რომ ჩვენმა კოალიციამ თქვა რომ ჩვენ გვეყოლება დამკვირვებელი ყველა უბანზე ჩვენ გვეყოლება დამკვირვებელი და აი ეს ახალი ტექნოლოგიებით და სტანდარტული სტანდარტებით ყველგანზე რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ყველგან გვეყოლება აი ეს იყო მათთვის ყველაზე დიდი პრობლემა მე ასე მგონია და ზუსტად ამას ცდილობენ რომ აი ამას შეუშალო ხელი ანუ კიდევ ერთხელ სხვა გეგმაც გაქვთ რომელიც ჩვენ გვაქვს სხვა გეგმა ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის 30 ორგანიზაციისგან შემდგარი კოალიცია ხო ანუ თუ მე არ ვიზამ როგორც ეს საფრთხე ექნება ეს არის რა თქმა უნდა იგივე საფრთხე. რა თქმა უნდა იგივე საფრთხეა. რა შეიძლება ახლა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს პროცესი გადავარჩინოთ არჩევნებამდე სულ ორი კვირა დარჩენილი. Ну, პირველ რიგში ამ ყველა, ასე ვთქვათ, ბარიერებს უნდა გაუძლოთ და ამ ეს ბრძოლა არ უნდა გავაჩეროთ, ეს ერთია, ჩვენ ახლა მაგას ვაპირებთ ნამდვილად, ახლა საერთაშორისო გამჭვირვალობა ეს არ არის რაღაცა მხოლოდ ოფისი, ხო? ეს არის ადამიანებისგან შემდგარი გუნდი რომელსაც ჯერა იმას რასაც აკეთებს, რომელიც ემსახურება ამ ქვეყანას და ამ ქვეყნის მოქალაქეებს. ამიტომ ეხა ის ხა ჩვენ უშუალოდ ჩვენ ამისი უფლება როგორც ორგანიზაციას გვექნება თუ არა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ ამას მაინც ვიზავთ, ყველანაირად ვიზავთ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეები. ეს ნამდვილად ასე იქნება, მაგრამ ის რა გეგმაც აქვს დღეს ხელისუფლებას, ამაზე უნდა ვისაუბროთ, ხო? მათ არ უნდათ რომ დამკვირვებლები იყვნენ საარჩევნო უბნებზე, მათ უნდათ რომ ცოტა დამკვირვებელი იყოს საარჩევნო უბანზე, იმიტომ რომ აქვთ რაღაც გარკვეული გეგმა და ეხლა პარტია რომელიც ამბობს რომ 60%-ით ვიგებო, ხო, ეგეთ რაღაცებს არაკეთებს. ხო ესე, ანუ რატო გააკეთებს ამას თუ ყველაფერი რიგზეა და თუ ხალხი ჩეულებროთ მივა და მათ მისცემ თხმას, რატო შეუქმნიან პრობლემებს სადამკვირვებლო ორგანიზაციებს, ხო? ამიტომ ეს არის ძალიან კარგად გააზრებული სქემა, რომელსაც ესენი აპირებენ. და ამ შემთხვევაში ახლა ჩვენი ორგანიზაცია არის პირველი, მაგრამ მე მგონია რომ სხვა ორგანიზაციებიც დადგებიან მსგავსი, ასე ვთქვათ, საფრთხის წინაშე. კიდევ ერთხელ, ანუ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვერ მოვნახავთ გზას, ჩვენ გვაქვს სხვადასხვანაირი გეგმები და ვიცოდით რომ ესეთი კრიზისი მოვა, ახლა მომავალ კვირას შეიძლება რუსული კანონიც ამოქმედონ ჩვენს წინააღმდეგ. ხო, ახლა ჩვენ კი ველოდებით რომ ჩვენ ჯარიმებსაც გამოწერენ, დააყადაღებენ ჩვენ სანგარიშებსაც, ამას ველოდებით, ამას ხო ველოდებოდით ისედაც, ეს გასაგებია რომ ესე იქნებოდა და არავის არ უთქვამს რომ ეს ბრძოლა არის მარტივი, მაგრამ ის რასაც ესენი აპირებენ, ამაზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის მართლაც ძალიან დიდი პრობლემა, მათ აქვთ განწყობა და ისინი ცდილობენ რომ ეს არჩევნები დატოვონ სადამკვირვებლო ორგანიზაციების გარეშე. რუსული კანონის თუ მის გარეშე, რუსული კანონის ამოქმედებაც ხო ამიტომ იყო განსაკუთრებით სახიფათო, რომ წინა არჩევნო პერიოდში სტერილური ველი რასაც უნდა აკეთებენ და მე რასაც უნდა იწერენ და აი ეს კონდათ გადაწყო. ხო, ნუ რუსული კანონის შემთხვევაში შენ არ გეკძალებოდა, შენ ანუ არჩევნებთან ეს არ იყო კავშირში, ხო, შენ არ გეკძალებოდა როგორც სადამკვირვებლო მისიას ფუნქციონირება, ხო, დღეს უკვე პარალელური სადამსჯელო ნორმები ამოქმედებს. კომბინაცია. იბადო რუსული კანონის რაჟდენკუპეში წყების და როგორც ვთქვი თვალი იქნება კიდევ ერთობლივი პრეს კონფერენცია არასამთავრობო ორგანიზაციების და ისინი აპირებენ რომ საზოგადოების ინფორმირება რატი
ტიპის საფრთხესთან გვაქვს საქმე კიდევ ერთხელ მოახდინე. ჩვენ გვექნება ყოველ კვირეული ბრიფინგები ჩვენს კოალიციას და ხვალა ეს პირველი ბრიფინგი არის, სადაც ვისაუბრებთ ამ თემაზეც და აი მიმდინარე მოვლენებზეც გავაკეთებ შეფასებას, რადგან გამოსავალსაც ალბათ ერთგვარ შეგვიძლია. ნუ ახლა საჯაროდ ყველანაირ გამოსავალზე არ ვისაუბრებთ, მაგრამ ჩვენც ისე მარტივად ჩვენი ესე გაჩერებაც არ იქნება ნამდვილად ასე. ეკა ძალიან დიდი მადლობა, ბოდიში გალოდინეთ, პირველად იყო ჩვენთან სტუმრად გიორგი კალანდარიშვილი და ამიტომ პროცედურასთან ერთად მოგვიწია ბევრი კითხვის დასმა და დრო ძალიან გაგვექცა, თორემ 1 საათის წინ უნდა დაგესრულებინა გადაცემა. დიდი მადლობა ეკა გიგაურს, ახლა რეკლამა ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ ასევე ძალიან საინტერესო სტუმრებთან, დამკვირვებლებთან ერთად დაუბრუნდებით, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ ამ არჩევნების აუცილებლობაზე, მნიშვნელობაზე, რატომ უნდა წავიდეთ არჩევნებზე და რატომ უნდა მივცეთ ხმა საქართველოს ევროპულ მომავალს.